უწყებათაშორისი საკორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით პისიარ ტესტირება სასულიერო პირებს, მედავითნეებს, მგალობლებსა და სტიქაროსნებსაც ჩაუტარდებათ. მათ ნიმუშის აღება ყოველ ორ კვირაში ერთხელ შეეძლებათ. გურჯაანის სამების, საკათედრო, ტაძრის მოძღვრები ამბობენ, რომ ნიმუშის აღება ნებაყოფლობითი არის და ვისაც სურვილი ექნება, ტესტირებას იმ შემთხვევაში ჩაიტარებს. ჩვენ მოგვეცა იმის საშუალება, უფლება, რომ ჩვენ მივიდეთ და ორ კვირაში ერთხელ სასულიერო პირებმა, მედავითნეებმა, სტიქაროსნებმა, მგალობლებმა, მებაღეებმა, როგორც წერილში იყო, ანუ ვინც ტაძარში მსახურობს და ესე ვთქვათ რისკ ჯგუფებში ვართ, რომ მიხვიდე ადამიანი და ორ კვირაში ერთხელ გაიკონტროლო, ანუ გაიღო ანალიზი. ოღონდ რა თქმა უნდა ნებაყოფლობით, რომ ვისაც აქვს სურვილი მივიდეს, გადააკონტროლოს თავისთავი და თუ აღმოაჩინონ, რომ გაქვს შეიძლება უსიმპტომო და ვირუსის მატარებელი, მიიღო პრევენციული ზომები, რომ იყო სახლში, სხვა არ დაავადო, იმიტომ რომ შეიძლება შენ გადაიტანო ადვილად, ვიღაცა უფრო მეტად დაუძლურდეს და რაღაცა ფატალური შედეგებამდე მივიდეს ადამიანი. ასე რომ უნდა ერთმანეთს უფრთხილდებოდეთ, რაღაც არა პანიკურად, არა რაღაცა შიშით და ძრწოლით, არამედ პასუხისგებლობას გრძნობდეთ ერთმანეთის წინაშე და უფრთხილდებოდეთ ერთმანეთს. თუ შევამჩნევ, რომ მჭირდება, შეიძლება ჩავიტარო, არ ვიცი ახლა როგორ გითხრათ რა. ყოველ შემთხვევაში ახლა სასულიერო პირები, ისევე როგორც ექიმები, რისკს ჯგუფს ეკუთვნიან, იმიტომ რომ საზოგადოებასთან შეხებები გვაქვს, გვიწევს შეხებები და ხშირად ისეთი ხალხთანა გვაქვს შეხებები, რომ გვატყუებენ, რომ აი არა აქვთ, აქვთ კორონავირუსი და გვიმალავენ, რომ არა აქვთ და გამოჩნდება, რომ აქვს. აი ყოველ შემთხვევაში ახლა თუ შევამჩნიე ჩემ თავს, რომ რაღაცა პრობლემები მაქვს, შეიძლება მივიდე და ჩავიტარო ეს PCR ტესტი.